2 ტრილიონი დოლარი მიედინება ხელოვნურ ინტელექტში და ეს ან საფონდო ბაზარს ცაში აიყვანს, ან თლიანად ჩაფლავს მას. და ყველაზე შემაშფოთებელი ისაა, რომ კრახი ბევრად უფრო მოსალოდნელია და ეს შეიძლება პირდაპირ შენზე აისახოს. ჯოშია თქვენთან ერთად და დღევანდელ ეპიზოდში The Infographic Show-ზე ჩვენ გიჩვენებთ რა მოუვა ეკონომიკას თუ ხელოვნური ინტელექტის ბუშტი გასკდება. Gallup-ის უახლესი შეფასებების მიხედვით 2025 წელს ამერიკელების 62%-ს ჰქონდა აქციები, რაც ბოლო 2 ათწლეულის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ეს მოიცავს საპენსიო ანგარიშებს 401k-ს და ინდექსურ ფონდებს. .com-ის კრახისა და 2008 წლის უძრავი ქონების კრიზისის შემდეგ ხალხი მიაჩვიეს დაეჯერებინათ, რომ პასიური ინვესტირება S და P500-ში ყველაზე უსაფრთხო გრძელვადიანი სტრატეგია. მაშინაც კი, როცა ეს კრიზისები მოხდა, NASDAQ-მა საბოლოოდ აღიდგინა პოზიციები, რასაც ახალი მატერიალური საკონელი და სერვისები უძრობი, რაზეც მოგვიანებით ვისაუბრებთ. დღეს S და P500-ში ინვესტირება ფაქტობრივად ნიშნავს, რომ ძალიან დიდ ფსონს ვდებთ რამდენიმე ხელოვნურ ინტელექტზე დამყარებულ კომპანიაზე, რომ ისინი სამუდამოდ გააგრძელებენ ზრდას. ამჟამად S და P500-ის 42%, მხოლოდ 20 კომპანიაშია კონცენტრირებული, რომელთა უმეტესობა ხელოვნური ინტელექტის ტალღაზე სხედან. როცა ამ თვეში შენს 401k-ში თანხას რიცხავ, შენი პულის ნაწილი პირდაპირ მიდის Nvidia-ს, Microsoft-ისა და Alphabet-ის ხელოვნური ინტელექტის ამბიციებში. გინდა თუ არა, მისი მასშტაბი პოტენციურად დამანგრეველია. BlackRock-ისა და Commonwealth-ის კვლევა მაჩვენა, რომ დაახლოებით 44%-ს ამერიკელთა, რომლებიც 30,000-დან 80,000 დოლარამდე გამოიმუშავებენ, აქვთ საინვესტიციო ანგარიშები. ესენი hedge ფონდების მენეჯერები არ არიან, რომლებსაც კრიზისის გადატანა შეუძლიათ. ესენი მასწავლებლები, მეცდები და საწყობის მუშაკები არიან. შემდეგ არის საპენსიო ფონდები, მასწავლებლების, ქალაქის მუშაკებისა და საჯარო თანამშრომლების საპენსიო სისტემები. მილიარდობით დოლარი ამ ფონდებიდან იმავე ხელოვნურ ინტელექტზე მიბმულ აქციებში მიედინება. ესენი ყველაზე საშიში ბზარებია მომდევნო საბაზრო კორექციის დროს. მოგება იმ კომპანიებს დარჩათ, ვინც ფსონი დადო. თუ ყველაფერი არასწორად წავა, მათ ეს არ შეეხება. ეს დაატყდება იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე ნაკლებად შეუძლიათ ამის ატანა. ადამიანური დანაკარგი იკარგება ტრილიონდოლარიან ციფრებში. როცა საკმარის დროს უთმობ ეკონომიკის, ბაზრებისა და მომავლის შესახებ ამბების შესწრას, სწავლას ადვილია ამ აზროვნებაში გაება. თითქოს ყველაფერი დაუყოვნებლივ უნდა გაარკვიო. თითქოს თუ მთლიან სურათს F-დროულად ვერ ამოხსნი, უბრალოდ დაძაბული რჩები, ზედმეტად ფიქრობ და არ იცი საიდან დაიწყო. ვფიქრობ, ბევრ ადამიანისთვის ეს ნაცნობი იქნება, რადგან ცხოვრებაც ასეთია. ხანდახან ზეწოლა ერთი დიდი დრამატული მოვლენა არ არის. ეს უბრალოდ მუდმივი გაურკვევლობის, სტრესისა და ინის შეგრძნების ტვირთია. თითქოს ყველა პასუხი ახლავე უნდა გქონდეს. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რატომაც თერაპია შეიძლება ძალიან ღირებული იყოს. ის გაძლევს საშუალებას შეანელო ტემპი, გაანალიზო შენი გრძნობები და ნაბიჯ-ნაბიჯ იმოქმედო, იმის ხსნაცვლად, რომ ყველაფერს ერთიანად ან არაფრად აღიქვამდე. თერაპიამ დამეხმარა, რომ დიდი პრობლემა უფრო მართვად ნაწილებად დამეხო. მან მომცა შესაძლებლობა ყურადღება გამემახვილებინა იმაზე, რასაც ახლა შემიძლია გავაკეთო და ყველაფერი ნაკლებად დამთქმული გამეხადა. და სწორედ ამიტომ მიხარია, რომ BetterHelp-ი სპონსორობს ამ ვიდეოს. BetterHelp-ი თერაპიის დატკებას უფრო მარტივს ხდის. შეგიძლია სწრაფი ტესტი შეავსო და ლიცენზირებულ თერაპევტს შეგირჩევენ. და თუ არ მოგეწონება არჩეული თერაპევტი, ნებისმიერ დროს შეგიძლია შეცვალო დამატებითი ხარჯების გარეშე. შეგიძლია ისაუბრო იმ ფორმატში, რომელიც ჩვენთვის ყველაზე კომფორტულია, იქნება ეს ტელეფონი, ვიდეო თუ ტექსტური შეტყობინება. ზოგჯერ პროგრესი არ ნიშნავს ყველაფრის ერთდროულად გამოსწორებას. ზოგჯერ უბრალოდ მხარდაჭერა და სხვა კუთხიდან დანახვა გჭირდება, რომ ცოტა უფრო ნათლად შეძლო წინსვლა. თუ თერაპიის დაწყებაზე ფიქრობდი, დააწკაპებ მულზე აღწერაში, ან ეწვიე betterhelp.com/infographics და მიიღე 10%-იანი ფასდაკლება თერაპიის პირველ თვეზე. თუ ამის ეკონომიკური საფუძველი ასეთი მყიფეა, მაშინ რა ინარჩუნებს ხელოვნური ინტელექტის ბუმს? პასუხი წრიულ დაფინანსებაშია. და როცა ამას დაინახავ, ვეღარ მოაშორებ თვალს. გინდა ხელოვნური ინტელექტის ბუმსა და მის რისკებზე წინასწარ იცოდე, მოიწონე, გააზიარე და გამოიწერე არხი. ჩვენ კიდევ ბევრი გვაქვს ხელოვნური ინტელექტის რევოლუციაზე და იმაზე რას ნიშნავს ეს შენთვის. Nvidia-მ 2026 წელს 30 მილიარდი დოლარი დააბანდა OpenAI-ში. შემდეგ OpenAI ამ თანხებს იყენებს Nvidia-ს ჩიპების შესაძენად. ფული გადის და ისევ უკან ბრუნდება. Nvidia-ს შემოსავალი ძლიერია. OpenAI კარგად დაფინანსებულად გამოიყურება, რადგან დიდი ინვესტორი ჰყავს. ყველას შეფასება იზრდება. ან ყველაფერს არც ერთი რეალური მომხმარებელი არ დასჭირებია პროდუქტის შესაძენად. შემდეგ მოდის Microsoft-ი. კომპანიამ 13 მილიარდი დოლარი დააბანდა OpenAI-ში, მაგრამ ამ თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი აზურის ღრუბლოვანი კრედიტების სახით იყო, არა ნაღდი ფულით. OpenAI-მ ეს შეიძლება კაპიტალის მოზიდვად ჩაწეროს, მაგრამ თანამშრომლებს ღრუბლოვანი კრედიტებით ვერ გადაუხდი. ოფისის ქირას ან იურიდიულ ხარჯებს ვერ დაფარავ, რაც 10 მილიარდ დოლარიან ინვესტიციად ჩანდა. სინამდვილეში 10 მილიარდი დოლარის სასაჩუქრე ბარათი იყო, რომელიც მხოლოდ Microsoft-ის საკუთარ მაღაზიაში შეიძლება დახარჯო. რეალურად ძალიან ცოტა ნაღდი ფული გადაეცა. OpenAI-ს აქვს შეთანხმება, რომლის მიხედვითაც თავისი შემოსავლის 65%-ს Microsoft-ს უბრუნებს, რათა ინვესტიცია დააბრუნოს. როცა ეს დასრულდება, ეს მაჩვენებელი 49%-მდე შემცირდება. Microsoft-ი ფაქტობრივად უბრალოდ აგზავნის ფულს და შემდეგ ისევ საკუთარ თავს უბრუნებს. მაგრამ ეს უფრო ღრმაა.
OpenAI-ს აქვს ციცილები AMD-ში, მაშინ როცა Nvidia-ს ეკუთვნის Core Weave-ის ნაწილი, რომელიც ღრუბლოვანი სერვისების მიმწოდებელია და რომელზეც Microsoft-ი ძლიერ არის დამოკიდებული. Microsoft-ი თავის მხრივ Nvidia-ს ერთ-ერთი მთავარი კლიენტია. Oracle-მა კი OpenAI-სთან მრავალმილიარდიანი ხელშეკრულებაც კი გააფორმა. ფაქტობრივად ეს ვენჩურული კაპიტალით დაფინანსებული გიგანტები ერთმანეთს სერვისებს კიდულობენ. ეს არის წრიული დაფინანსების ქსელი, რომელსაც ვერ უგულებელყოფ. ნეტამეს უკიდურესობამდე მიიყვანა 2025 წლის ოქტომბრის ბოლოს. მან გაყიდა 30 მილიარდი დოლარის კორპორატიული ობლიგაციები, ხოლო კიდევ 30 მილიარდი დოლარის ბალანსგარეშე ვალი მოიპოვა Morgan Stanley-სთან სტრუქტურირებული ერთობლივი საწარმოს მეშვეობით. ეს შექმნილი იყო იმისთვის, რომ დაეფარა მისი ვალდებულებების ნამდვილი მასშტაბი. რატომ არის ეს პრობლემა? ნახეთ, წრიული დაფინანსების შემთხვევაში რეალური ფული არ მონაწილეობს. ეს უბრალოდ ვალის აღიარების ქაღალდებია, რომლებსაც მფლობელები იმედოვნებენ, რომ არასდროს შეამოწმებენ. შემოსავალი შთამბეჭდავად გამოიყურება, ზუსტად იმ მომენტამდე, სანამ ყველა ერთდროულად არ ცდილობს ფულის გამოტანას. საკითხის უკეთ გასამახვილებლად Morgan Stanley აფასებს, რომ 2025-დან 2028 წლამდე მონაცემთა ცენტრების გლობალური ხარჯები 3 ტრილიონ დოლარამდე გაიზრდება. ამ თანხიდან 800 მილიარდი დოლარი კერძო კრედიტით ფინანსდება. ეს არ არის შემოსავალი, არამედ სხვა კომპანიების მიერ მოზიდული ინვესტორების ვალია. ამ ხელა მხარდაჭერის ფონზე შეიძლება იფიქროთ, რომ ხელოვნური ინტელექტის კომპანიები, როგორიცაა OpenAI, ფულში ცურავენ, მაგრამ ფინანსური მაჩვენებლები სრულიად სხვა სურათს აჩვენებს. OpenAI 2025 წელს 20 მილიარდი დოლარის წლიური შემოსავლის ტემპი გამოაცხადა, მაგრამ მისი მოდელების მუშაობისთვის საჭირო ხარჯები იმდენად მაღალი იყო, რომ თითქმის ყველაფერი დაიხარჯა და შედეგად 17 მილიარდი დოლარის საოცარი წმინდა ზარალი მიიღო. 2025 წლის ნოემბერში კომპანიამ დაადასტურა, რომ 2028 წლამდე ყოველწლიურ ზარალს ელოდება, მათ შორის მხოლოდ 2028 წელს ოპერაციულ ზარალში 74 მილიარდი დოლარი ექნება. თუმცა შეფასებები მაინც ინარჩუნებს ძალას, რადგან ამ ეტაპზე საკმარისი თანხა კვლავ შემოდის. ეს კი ყველაზე საგანგაშო მონაცემამდე მიგვიყვანს. 2025 წლის აგვისტოში გამოქვეყნდა ანგარიში, რომელიც ყველგან პირველ გვერდზე უნდა ყოფილიყო. მან შეისწავლა 30-დან 40 მილიარდ დოლარამდე კორპორატიული ინვესტიციები დეგენერაციულ ხელოვნურ ინტელექტში, ასობით ორგანიზაციაში. აღმოჩნდა, რომ ამ ორგანიზაციების 95%-მა განაცხადა, რომ ინვესტიციაზე გაზომვადი მოგება ნულოვანი იყო. ASHS-ის მოსახლეობის აღწერის ბიუროს მონაცემები ასევე აჩვენებს, რომ წყვილ კომპანიებში ხელოვნური ინტელექტის დანერგვამ შესაძლო უკვე მიაღწია პიკს და 2025 წელს კლებაც დაიწყო. რეალურად კომპანიები პერიოდულად იყენებენ ხელოვნური ინტელექტის ინსტრუმენტებს, ხელით ამოწმებენ შედეგებს და შემდეგ თავად ახორციელებენ მათ. ეს რაღაცას აჩქარებს, მაგრამ სამუშაოს მაინც ადამიანი ასრულებს. ეს ხელოვნური ინტელექტის კომპანიებისთვის მახეს ქმნის. რაც უფრო მეტი ადამიანი იყენებს პროდუქტს, მით უფრო მეტ ფულს კარგავს კომპანია. მაშ, რა არის თეორია თუ როგორ ხდება ეს მდგრადი? პატიოსანი პასუხი ისაა, რომ ხელოვნური ინტელექტის კომპანიები იმ მომავალზე დებენ ფსონს, რომელიც ჯერ არ არსებობს. ისინი სთხოვენ ინვესტორებს, მომხმარებლებს და ეკონომიკას, რომ დღეს დააფინანსონ ეს ფსონი. ლოგიკა ასეთია. გამოთვლის ხარჯები შემცირდება და ეფექტიანობა გაიზრდება. ეს მომხმარებლისთვის უკეთეს ფასებს გამოიწვევს. მომავალში ერთ ეტაპზე შემოსავალი გადააჭარბებს ფულის ხარჯვის ტემპს. ბოლოს და ბოლოს მიუხედავად .com-ის კრახისა, ინტერნეტმა საბოლოოდ შეასრულა თავისი დაპირებები. ზოგიერთი იმ კომპანიებიდან დღეს ხელოვნური ინტელექტის სფეროში წამყვანი მოთამაშეები გახდნენ, მაგრამ ეს წარმოდგენა რაღაცას მალავს. Harvard-ის ეკონომისტმა ჯეისონ ფურმანმა შეაფასა, რომ ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებულმა ინფრასტრუქტურულმა ინვესტიციებმა შეადგინა დაახლოებით 92% ASHS-ს M-Shape-S ზრდის 2025 წლის პირველ ნახევარში. თუ ამას გამოვაკლებთ, ქვეყანა ამ პერიოდში მხოლოდ 0.1% გაიზრდებოდა. ეს ნიშნავს, რომ ამერიკის ეკონომიკა დამოკიდებული გახდა ხარჯვის ბუმზე, რომელსაც უკან დამტკიცებული შემოსავლის მოდელი არ უდგას. ხელოვნური ინტელექტის ბუშტი ჯერ არ გასკდა, მაგრამ მის ქვეშ არსებული სტრუქტურა ნაცნობია. რა მოხდება, როცა ის გასკდება? საინვესტიციო კომპანია Oliver Wyman-მა ორი სცენარი მოდელირებით შეაფასა. არც ერთი მათგანი არ არის კარგი. პირველი არის აქციების სცენარი, სადაც ინვესტორთან დობის ცვლილება ხელოვნური ინტელექტის დაკავშირებულ აქციებში ფართო კორექციას იწვევს. იმის გათვალისწინებით, რომ ხელოვნური ინტელექტის კომპანიები დაახლოებით 75% შეადგენენ S და P500-ის შემოსავლებიდან, მთელი სექტორის მასშტაბით აქციების მასობრივი გაკიდვა თლიან ინდექსს მნიშვნელოვნად დააზარალებს. თუ ჩვენ დავინახავთ ჩავარდნებს, რომლებიც .com-ის კრახს გავს, ეს შეიძლება ამერიკულ ოჯახებს 20 ტრილიონ დოლარზე მეც დააკარგვინოს, ხოლო უცხოელ ინვესტორებს 15 ტრილიონ დოლარს. დღევანდელი შეფასებებით საერთო მაჩვენებელი შეიძლება 33 ტრილიონ დოლარს გადააჭარბოს, რაც ASHS-ის წლიურ მშეპესაც კი აღემატება. მეორე სცენარში ვალის ფაქტორი ყველაფერს კიდევ უფრო ამძიმებს. განსხვავებით .com-ის ეპოქისგან, რომელიც ძირითადად აქციებზე იყო დაფუძნებული, ხელოვნური ინტელექტის განვითარება სულ უფრო მეტად ფინანსდება ვალით. თუ ეს საკრედიტო სტრუქტურა დაიშლება, მაშინ შეიძლება 2008 წლის კრახს მსგავსი რამ ვიხილოთ. პატარა ბანკები, რომლებმაც ხელოვნური ინტელექტის კომპანიებს დიდი მოცულობით ასესხეს, ან ისინი მთავარ დამბანდებლებად ყავთ, მაშინვე კრახს განიცდიან.
სოციალურმა მედიამ შეიძლება ბანკებიდან დეპოზიტების მასობრივი გატანა დღეებიდან საათებამდე დააჩქაროს. მაიკლ ბარი, ინვესტორი, რომელმაც 2008 წლამდე საცხოვრებელი ბაზრის წინააღმდეგ ცნობილი ფსონი დადო, აფსხილებს, რომ მთავრობა ყველაფერს გააკეთებს, რათა ხელოვნური ინტელექტის ბუშტი გადაარჩინოს. მაგრამ მისი თქმით 2008 წლისგან განსხვავებით ფინანსური ხვრელი შეიძლება უბრალოდ ძალიან დიდი იყოს, რომ შეივსოს. ციფრები ძალიან დიდია, რომ უგულებელყოთ, მაგრამ ეს არაფერია იმ ადამიანურ ფასთან შედარებით, რასაც კრახი გამოიწვევს. შეიძლება ვიხილოთ, რომ აშშ-ში 2.5 მილიონზე მეტი სამუშაო ადგილი საფრთხის ქვეშ დადგეს სრული ბუშტის აფეთქების შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ წამყვანი კომპანიები ფულს ერთმანეთში ცვლიან, მათ მაინც სჭირდებათ ჩიპები და ელექტროენერგია, რომ მუშაობა გააგრძელონ. ამიტომ ხელოვნური ინტელექტის გიგანტებმა უზარმაზარი ვალდებულებები აიღეს აშშ-ის ფიზიკური ენერგეტიკული ინფრასტრუქტურის მიმართ. Microsoft-მა ხელი მოაწერა ელექტროენერგიის შესყიდვის შეთანხმებას, რათა პენსილვანიაში მდებარე 3 Mile Islands ბირთვული ელექტროსადგური ხელახლა გაეხსნა. Google-მა ხელი მოაწერა შეთანხმებას Iowa-ში მდებარე Duane Arnold-ის ენერგეტიკული ცენტრის ხელახლა გასახსნელად. OpenAI და Oracle ტეხასის შტატის აბილინში თავიანთ პროექტ Stargate-ის კამპუსში 1 გიგავატზე მეტ ბუნებრივი აირის ტურბინებს აყენებენ. Metis Prometheus მონაცემთა ცენტრი ოჰაიოში 2026 წელს ამოქმედდება და 1 გიგავატის სიმძლავრით იმუშავებს. ლუიზიანაში მდებარე ბევრად უფრო დიდი ჰიპერიონის მონაცემთა ცენტრი 2030 წელს ამოქმედებისას 5 გიგავატს მოიხმარს. მას ექნება იმდენი ელექტროენერგია, რომ ორჯერ გაამუშაოს მთელი ნიუ-ორლეანის ქალაქი. 42 შტატს ან საერთოდ არ აქვს გაყიდვების გადასაღადი, ან მონაცემთა ცენტრებისთვის სრულ ან ნაწილობრივ გათავისუფლებას თავაზობს. იმ 16 შტატში, რომლებიც ამას საჯაროდ ანგარიშობენ, 5 წლის განმავლობაში დაკარგული შემოსავალი ჯამში $6 მილიარდ შეადგენს. ეს არის $6 მილიარდი, რომელიც არ მიდის სკოლებში, ინფრასტრუქტურაში ან ადგილობრივ სერვისებში. ამის ნაცვლად ეს თანხა მიედინება მონაცემთა ცენტრებში, რომლებიც მომავალი ხელოვნური ზოგადოადი ინტელექტის ენერგიით უზრუნველყოფას უნდა ემსახურებოდეს. ხალხი უკვე იხდის ამ მშენებლობის საფასურს მანამდე, სანამ ბუშტი გასკდება. თუ მონაცემთა ცენტრები გაითიშება, ეს განახლებული ელექტროსადგურები უბრალოდ არ გაქრება, არც კონტრაქტები ქრება. კონტრაქტები, რომლებიც მათ ქმნის. რაც ნამდვილად ქრება, არის შემოსავალი, რომელიც მათ გამართლებას უნდა ემსახურებოდეს. კერძო კომპანიები, რომლებმაც ეს რისკი აიღეს, საბოლოოდ მათ იხსნიან. საზოგადოება იხდის ამ ყველაფრის საფასურს გაზრდილი ელექტროენერგიის ტარიფებით, შესაძლოა 10 წლეულების განმავლობაში. როცა ინტერნეტის ბუშტი 2000 წელს გასკდა, მან უკან დატოვა ოპტიკურ ბოჭკოვანი კაბელები, რომლებიც 10 წლეულების განმავლობაში არსებობდა და დღესაც აკავშირებს მსოფლიოს. ახალმოსულებს შეეძლოთ ისინი ძალიან იაფად ეყიდათ და შემდეგი თაობის ინფრასტრუქტურა მათზე აეგოთ. Google, YouTube და Netflix-ი ყველა მუშაობდა იაფ ოპტიკურ ბოჭკოვანზე, რომელიც .com კომპანიებმა დააგეს, მაგრამ შენარჩუნება ვერ შეძლეს. კრახი მტკივნეული იყო, მაგრამ რაღაც დატოვა უკან. AI ჩიპები ასე არ მუშაობს. ისინი ფიზიკურად ცვდება 1-დან 3 წლის ინტენსიური გამოყენების შემდეგ. ისინი თითქმის მაშინვე კარგავენ ეკონომიკურ ღირებულებას, როგორც კი ახალი თაობის აპარატურა გამოჩნდება. მონაცემთა ცენტრი, რომელიც სავსეა 3 წლიანი Nvidia-ს ჩიპებით, ფაქტობრივად ჯართია. მაგრამ როგორ ხდება კრახი რეალურად და რას აკეთებენ ადამიანები? მარტივად რომ ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის ბუშტი სავარაუდოდ რამდენიმე თვეში ჩაცხრება, როცა უფრო და უფრო მეტი ინვესტორი მიხვდება, რომ ხელოვნურ ინტელექტს გრძელვადიანი მომავალი არ აქვს. ეს უკვე ვნახეთ .com-ების ეპოქაში. კრახს 2 წელი დასჭირდა სრულად განვითარებისთვის. კომპანიები ფულს კვარტალიდან კვარტალამდე ხარჯავდნენ. ინვესტორები აღარ იყვნენ მზად დაეფინანსებინათ ზარალი, თუ მოგების მიღების გზა ნათელი არ იყო. იგივე რამ უკვე ჩანს ხელოვნს ხელოვნურ ინტელექტშიც. სტარტაპები იხურებიან. ბაზრის ყველაზე მომგებიანი სეგმენტები, ერთფუნქციური ხელოვნური ინტელექტის აგენტები, ოვნური ინტელექტის აგენტები, AI-ის დაგეგმვის ხელსაწყოები და AI-ის კონტენტის გენერატორები წამში იქცევა ჩვეულებრივ საქონლად დიდი მოდელის მომწოდებლების მიერ, როგორც კი დადასტურდება, რომ ბაზარი არსებობს. როგორც ერთ-ერთმა ვენჩურმა ინვესტორმა თქვა, ყოველი ხელოვნური ინტელექტის აპლიკაციის სტარტაპი დიდი ალბათობით განადგურდება იმ კომპანიების სწრაფი გაფართოების შედეგად, რომლებმაც შექმნეს საბაზისო მოდელები. უბრალოდ შეხედეთ OpenAI-ს. მისი საკუთარი ფინანსური პროგნოზები 2028 წლამდე სერიოზულ დანაკარგებს აჩვენებს. მოგებიანობა მხოლოდ თეორიულად ჩნდება 2030 წელს, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ხელოვნური ზოგადი ინტელექტი, ანუ AGI, დროულად გამოჩნდება. ეს ბიზნეს გეგმა არ არის, ეს ფსონია ტექნოლოგიურ გარღვევაზე, რომ მის მიღწევაც ჯერ არავის აუნტკიცებია. თუ გარღვევამდე ფული ამოიწურება, ყველაზე სავარაუდო შედეგი ის იქნება, რომ დიდი მოთამაშეები პატარაებს შთანთქავენ. Microsoft-ი, Google-ი და Amazon-ი ხელოვნური ინტელექტით არ დაწყებულან და მათ აქვთ არაერთი სათადარიგო გეგმა. მათ ასევე აქვთ ისეთი ფინანსური რესურსები, რომ იყიდონ ის, რის ჩავარდნაც არ შეუძლიათ დაუშვან. ხელოვნური ინტელექტის რევოლუცია უბრალოდ დასრულდება იმით, რომ უმეტესობა AI ინსტრუმენტებისა სამ კომპანიის საკუთრებაში აღმოჩნდება და არაოცის. რაც არ შეიწოვება არის ის ხარჯი, რომელიც უკვე გარეთ იყო განაწილებული. გაზრდილი ელექტროენერგიის გადასახადები დარჩება. კომუნალურ კომპანიებს უკვე ეყოლებათ შემდეგი მყიდველი. ნაპოვნი და მოსახლეობას დაარწმუნებენ, რომ ეს არის ელექტროენერგიის მიღების ფასი 2030 წელს.
რაც შეეხება საფონდო ბირჟას, ინვესტორები, რომლებმაც შეიძინეს აქციები კრახის ზღვარზე და ჩავარდნილი 401K ფონდები, ჩაიწერება როგორც საინვესტიციო დანაკარგები. ეს გადანაწილდება მილიონობით ადამიანზე, რომლებმაც თავიდანვე არც კი დათანხმდნენ ამ ფსონს. ხელოვნური ინტელექტი გადაურჩება კრახს, მაგრამ მას დანერგავენ უფრო ნელა, უფრო პრაქტიკულად და უფრო პატიოსნად. ისინი, ვისაც დარჩებათ კაპიტალი. მაგრამ ის სხვაობა, რაც დააპირებულ და რეალურად მოსულ სამყაროს შორის იქნება, ყველაზე მეტად გადაიხდიან ისინი, ვისაც ამის შესაძლებლობა ყველაზე ნაკლებად ჰქონდა. საკითხი არ არის გაუშვებს თუ არა ჰაერს ხელოვნური ინტელექტის ბუშტი. საკითხი ისაა, ვის ჩააბარებენ ანგარიშს და ვინ ააგროვებს ნსნამსხვრევებს. და ეს სავარაუდოდ OpenAI არ იქნება, რადგან მათ ფული გაუთავდებათ, მაგრამ არა იმ მიზეზით, რასაც ფიქრობთ. იმის გასაგებად რატო, უყურეთ ვიდეოს. OpenAI მილიარდებს კარგავს. ChatGPT განწირულია. ან დააწყაპუნეთ ამ ვიდეოზე.